Hello guys, welcome back და ვიდეოს დაწყებამდე მინდა გეჩვენოთ ერთი საინტერესო არხი Naruto Xbox-თვის და ეს არის Naruto Gaming. იმედი მაქვს მეგობრებო, ეს არხი მოგეწონებათ, რადგან ეს ადამიანი აკეთებს Naruto Xbox-ში ქართულ კონტენტს, რაც ერთ-ერთი იშვიათობაა, რადგან ბევრი ამას არ აკეთებს და იმედი მაქვს გამოიწერთ ამ არხს და ნუ მოკლედ შეგვიძლია გადავიდეთ ვიდეოზე. მოკლედ მეგობრებო, როგორც იცით, გამოვიწიდე სხვადასხვა იუთუბერები ჩელენჯში და მოკლედ ჩელენჯი მე თუ არ შევასრულე რა გამოდის რომ ეს ვინ ყველა გამომიწვევია და მე თვითონ როგორ შევძელე ამ ჩელენჯის შესრულება, ამიტომ მერჩევნა დროზე ადრე შემესრულებინა ჩელენჯი ტეჩითი. და მოკლედ ამოვიღოთ ეს ტექნიკა. ესეც გამოვიღოთ, არ მინდა. და ნუ ასე უკვე მოვიგებ 144 000-იანი იტაჩითი. არ გამიჭირდება, დარწმუნებული ვარ და თქვენ კიდევ ძალიან დიდ მადლობას გიხდით, რათა უკვე 170 ადამიანი ვართ არხზე. ძალიან მიხარია რომ ავიქაჩე ცოტა და ანუ 100-ზე ვიყავი სულ გაჭედილი და ეხლა 160-ზე ავედი, მერე ნელ-ნელა ესე და უკვე 170 ვართ გაის და ძალიან მაგარ გამახარეთ ამით. მართლა ძალიან მიხარია ხუმრობის გარეშე რომ უკვე 170 გამომწერი მყავს და ნუ რა ვიცი, უფრო და უფრო მეტი გამომწერიც თუ გვეყოლება კაი იქნება და მერე უფრო წინ და წინ წავალთ და 200 გამომწერზე შეიძლება ვლოგიც გადავიღო. თუმცა დარწმუნებული არა ვარ ჯერ არ ვიცი ზუსტად. მოდი სოლოზე წავიდეთ. და ნუ ყველანაირ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ რომ მოვიგებ ამ ხელს, მაგრამ და ეხლა ძალიან ის არის რა ქვია, იზია ჩემთვის ეს და ამიტომ მარტო ერთ პერსონაჟს დავიტოვებ და მოდი დავიტოვოთ ერთი პერსონაჟი და ვინ დავიტოვოთ? კაი, ჰა იყოს ეს. მგონი პონჩი რაღაც. და ნუ დავიწყოთ ახლა ჩელენჯის შესრულება. რა წესით საერთოდ არ უნდა გამიჭირდეს. მაგრამ მაინც ეს არის 500 000-იანი ფორტრესი. ნუ უფრო ჩამოვარდნილი 500 000-იანი, ანუ 500 000-ია ზუსტად რო 500. ყველაფრით 500 000 არა ერთი ერთი არ არის გადამცდარი. აა მოკლედ მელია ეს ხულიგანის. ესე არა ჩემ აგახევ როჟას. მგლელი მელია. დაუტკებადი. აუ, ფანი, მაგრამ ისევ ლაგავს ინტერნეტი. აუ, ბიჭო. ჰა, მე what? აუ, ბიჭო, ხო არ ღადაობ, რა გავაკეთე დაინახეთ ხალხო? რა ჯუცუთი მოკალი მეტოქე. მაგით თუ ვინმე მოკვდებოდა, აზზე არ ვიყავი მართლა. ვინმეს თუ კლავდა, პროსტა ეს რო და ეგ პონტი იყო. სხვათა შორის მერვე ლეველიანი ტექნიკა ეს ოთხ-ჯარიანია და საკმაოდ ძლიერი არის. ამიტომ რა ვიცი, მეტოქესთან ძალიან კარგად მუშაობს. ამ ტექნიკას კუნაიზე ხშირად ვიყენებდი, ყოველთვის ძალიან ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი. ვაიმე! ვაიმე, ბიჭო, ხო არ ღადაობ მეთქი და კინაღა მოვკვდი აზზე ხართ? ფანი, მე კიდე რთული არაფერი არაა და კინაღა მოვკვდი. აუ, ჩემი კინაღა მოვკვდი, მაგრამ ეხა უკვე ჭველი ვიგებ. წავიდა. ეს არ ვიმჩნევდა ამას, ეხა რო ულტიმეიტი ამაზე მოვიგე მაინც. Easy peasy lemon squeezy. არა, ამ ჩელენჯის შესრულება ესეთი რთული თუ იქნებოდა, აზზე არ ვიყავი, იმიტომ რომ ორმა კაცმა ვერ შეასრულა და დანარჩენებს არც გადავუღიათ ვიდეო რო შეასრულეს ეხა და რა ვიცი, ესეთ სირთულეს თუ წარმომადგენ არ ვიცოდი, მაგრამ ალბათ იტაჩები არის რომ ცუდად აირჩიეს, თორე ისე ედო იტაჩი რო აირჩიათ, ყველანაირ შემთხვევაში მოიგებდნენ. ნუ ოთხ-ჯარიანით კი, მაგრამ ამატერასუს ნაღდად ეხა არ ავიღებდი მეც. იმიტომ რომ ვანძი ტექნიკა ამატერასუ დემეჯს ვერ აკეთებს, იმ ოთხ-ჯარიანისგან და იმისგან განსხვავებით ისე კარგად რა. შურიკენისგან განსხვავებით ისე კარგად ვერ აკეთებს დემეჯს, ამიტომ რა ვიცი. რაც არის, ჩავუმატოთ ეს ტექნიკა, თორე გაგვინადგურის იტაჩი. ანუ ერთი სიტყვით მეგობრებო, ჩელენჯი შესრულებულია, საკუთარი ჩელენჯი. და ნუ მოკლედ მე შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. აბა ბაი ბაი და peace.